სოფია ძულუკიანი იუსტიციის სამინისტროში დასაქმებულ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს შეხვდა უწყებაში სხვადასხვა პოზიციაზე სულ 23 განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანი მუშაობს მათ დღეს საჩუქრები გადაეცათ. იუსტიციის მინისტრის განცხადებით უწყება გააგრძელებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან მუშაობას. იმისთვის რომ ევროპულ სტანდარტებს დაუახლოვდეთ, კიდევ მეტი არის ამგვარი პირი დასასაქმებელი ყველა უწყებაში და მათ შორის იუსტიციის სამინისტროში. ჩვენ რა თქმა უნდა იმ შენობებში, სადაც შეშემო პირს არ შეუძლია მარტივად შესვლა, ახალისებს დისტანციურ სამუშაოს. ჩვენ მათ კარიერულ ზრდაზე და სულ რამდენიმე თვის წინ აიზარდა მათ ფუნქციური დატვირთვა, ვცდილობთ ასე მათი შრომის პირობების გაუმჯობესებაზე და მაქსიმალურ ყურადღებას ვაქცევთ. ეს ხალხი არის ჩვენთვის ძალიან ღირებული და ქმნიან პროდუქტს, რომელსაც აზამავენ საჭიროებს. ჩვენ ცოტანი ვართ და საჭირო ეს გაფართოვდეს და ყველამ ყურად იყოს. მარტო არ შეიძლება საჯარო რეესტრი და სხვადასხვა ცალკეული სააგენტოები და სამინისტროები იყვნენ ამისი მოთავეები რა. ჩემი თხოვნა იქნება ყველა იურიდიული პირის მიმართ, ვინც იქნება მნიშვნელობა არ აქვს, რომ მოგიდონ ამას ხელი და ამ ხალხს მისცენ საშუალება. საზოგადოებამ კი არ იზრუნოს მათზე, რომ საზოგადოებისთვის იზრუნოს ამ ადამიანებს.